ბუნების მოვლა შენარჩუნება ისა რაც თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობაა. დღეს ბაღის მოვლის დღეა, სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ რომ ამ მნიშვნელოვან თემას ჩვენს გამოხმაურებოდით სალომე კახთელიძე პირდაპირ ეთერში სულ მალე შემოგვერთება მარტყოფის აგარაკიდან ის მსახიობ მაკა ძაგანიას ესტუმრა რომელიც ბოლო დროს მეუღლეს და გუგა ცერცვაძესთან ერთად მიწათმოქმედებას აქტიურად მისდევს. ოჯახი ქალაქგარეთ არის გადასული, ვენახსულის და მთელ სიამოვნებას მიწასთან ურთიერთობისგან იღებს. მონატრებული მსახიობის მოვლენას, ხეხილს, მოკლედ გადაცემის, აი ამ ნაწილში უკვე აგერ მზად ვართ, რა კარგი არის შენგენაცვალე და აგერ ვართ სალომესაც ხედავთ კახეთელიძეს და ვის ვენახში ხარაფაში? გაზშია ჩაფლული. ალო, დილამშვიდობის. გესმის ჩვენი? დილამშვიდობის, მოგესალმებით. მე გიერთდებით მზიანეთიდან და როგორი საოცარი ამინდია, როგორი საოცარი გარემო ამას დარწმუნებული ვარ, რომ კადრში თქვენც და ჩვენი მაყურებელიც ხედავს და ალბათ დამეთანხმებით, რომ ის რაც კაცობრიობას ყველაზე მეტად უქმნის საფრთხეს არის დაბინძურებული გარემო და ბიომრავალფეროვნებაზე ზრუნვა კი დედამიწაზე სიცოცხლის შენარჩუნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. სწორედ ამ საქმიანობას ეწევა უკვე მრავალი წელია, შეიძლება ასე ითქვას, დაახლოებით 4 წელია. მსახიობი მაკა ძაგანია, მეუღლე გიგა ცერცვაძესთან ერთად დილომშვიდობის. ესე იგი, წვანე ოპერაციებს აწარმოებთ, ხო? მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ მაყურებელს დილომშვიდობის. იცი რა, წვანე ოპერაციები ამათაც, მაგრამ ამათ კახვების პროცესიც აქვს და იქითკენ უფრო წვანე ოპერაციები ეს ნამხრევებისგან გაცლა და ასე შემდეგ. გიოც შემოგვიერთ და გიორგი ცერცვაძე, რომელიც აქტიურად ეხმარება ხოლმე მშობლებს. გიო, დილომშვიდობის. დილომშვიდობის. შენ რამდენად გიყვარს ამ პროცესში და ბუნებასთან ურთიერთობა როგორია შენთვის? ხშირად ხარ ხოლმე ჩართული ეხმარები მშობლებს? კი. რა საქმიანობ ხოლმე? აი რა საკეთებ? ამანაც ის ნამხრევების გაცლა და ამიტომ გვიდგას ხოლმე, ოღონდ დიხას ვერ. ცოტა ხანი მე გადადის ონავრობაში და მე ვუშვებ თაკედა. მოკლედ წალი მოაქვს ცივი ჩვენთვის, როცა გჭირდება. წალზე ხო, მაგრამ თავარი მომწოდებელი არის წყლის. ძალიან კარგი. რაც შეიძლება გვეხმარება მოკლედ გიორგი და სწავლოს რა თავარი. დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერში, თქვენ ესე იგი რამდენიმე წელია უკვე აქეთ გადმოხვედით და სრულიად შეიცვალეთ ცხოვრების წესი. აი რა იყო თავარი განმოპირობებელი ფაქტორი, რამაც მიგაჯაჭვათ მიწას და ამ არაჩო ულებრივ გარემოს. Ну, პირველი ის იყო, რომ პანდემია რო იწყებოდა და იკეტებოდა ყველაფერი, ავდექით ჩაუბარგდით და წამოვედით. წამოვედით და ჩავიკეტეთ აქ და მე რა უნდა გვეკეთებინა? გაზაფხული იყო, დავიწყეთ, მოდი ბოსტანი გავაკეთოთ. პირველი იყო ეს შეხება მიწასთან, რამაც სრულიად შემშალა და შემარყია, იმიტომ რომ ეს ყოფილა ისეთი თერაპია და ისეთი ის, რომ საერთოდ ხალხი რო ფსიქოტროპულებზე იჯდა და სამდა წავლებს დამაძინებლებს, მე არ მჭირდებოდა არაფერი, იმიტომ რომ სახში ისეთ დაღლილი შევდიოდი ხოლმე და მე რა ეს რაღაცა ناقობს რო ისხავს ნელ-ნელა რო იზრდება ეს პატარა ჩარგული რაღაცა და ეს ნუ აი ფანტასტიკური შეგრძნება იყო მე რა დაიწყო ის უკვე რო ناقობის აღება და გამოვდიოდი ფაი მე ეს მზად არის ეხა ეს არის მე ეს გავა ეხა ეს გავაკეთოთ და ნუ აი რაღაცა საოცარი შეგრძნება იყო და აქედან დავიწყეთ და მე რა გადავწყვიტეთ რომ მოდი აბა ვას შევეჭიდოთ მე არ მქონია შეხება ვასთან ამიტომ არ ვიცოდი რა შრომა სჭირდებოდა ამას ჩემეულეს უფრო ქონდა შეხება და მე რა ესე ვცადეთ თავიდან და ვიწყეთ ცდით და ეხლა მივხვდით რომ დიდი ნაწილია ჩვენი ცხოვრების. ძალიან. ამის გარეშე არ შეგიძლიათ. აი, როდის აღმოაჩინეთ ეს საკმაოდ ზრდასრულ ასაკშიც, ხო, მიწასთან ურთიერთობა რომ ამხელა შეამოვნებას განიჭებდათ, მაგრამ თქვენ განსაკუთრებით და აი ეს აღმოჩენის პროცესი ალბათ ძალიან საინტერესოა. იცი რა არის? აღმოჩენა იყო პირველი ვაზი რომ მოიტანა სახში ნერგები, აი ამ ხელები და რომ შემოვიდნენ სახში, აი მანდ ვიგრძენი ეს ამათი ენერგეტიკა, რომ შემოიტანეს აბსოლუტურად სხვა. აი, როგორ შეგრძნება, იცით? ქოს შვილი გააჩინე, აი შენი შვილები არიან თუ აი რაღაცა საოცარი შეგრძნება და მერე უკვე აი აქ რო შემოდიხარ, გავიწყდება ყველაფერი საერთოდ. ვეღარ გადიხარ, ანუ აი ხო არის რომ დავიღალე, მაგრამ არა, აი ესეც უნდა გავაკეთო. სუ რაღაცაა გასაკეთებელი, სუ ნამხრევია მოსაცრელი, სუ ასახვევია. ამას ახოვა სჭირდება ხოლმე, რომ ასვაკეთებ ახლა. მოდი მაყურებელსაც ვანახოთ კადრში. პატარებს სჭირდებათ რომ დაიკავონ თავისი თავი და აქედან გამომდინარე ასახვევი, აი ქვემოდან მოუყვებით. ეს ძველი ახვეულებია და მე ქვემოდან მოუყვებით და ვახვევთ ამას. ეს ცოტა რომ დამსხვილდება მომავალ წელს უკვე გიგა დატოვებს შტამზე.
და ის შტამი უნდა სხვანაირად აეხოს უკვე და სხვანაირად გასწორდეს სარზე, რომ მე არ იყოს დაგრეხილი. ფორმირება, ხო. ესე იგი, მაკა მახსენე, რომ ამ მიმართულებით განოცდილება შედარებით ნაკლები ქონდა გიგასთან განსხვავებით. გიგა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და მოკლედ ახლა გითხარი ამ უნიკალურ ვენახში რომ ვიმყოფებით, რამდენი სახეობის ვაზი გაქვს ამ ეტაპზე? ამ ეტაპზე არის სამი სახეობის ვაზია, ესეთი ძველი ჯიშებია, ქისი, ხიხვი, ბუდეშურის საფერავი, ძალიან ისეთი ხარისხიანი ღვინო იწარმოება ამ ჯიშებისგან და თავიდანვე რაღაცა დავგეგმეთ ყველაფერი რა როგორ უნდა ყოფილიყო, ანუ რაოდენობაზე არა გვაქვს აქცენტი. აქცენტი გვაქვს ხარისხზე რა. თავიდანვე გადავწყვიტეთ, რომ ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო ბიომიმართულება. და ყველაფერს ვაკეთებთ მაგისთვის, ანუ არანაირი შხამქიმიკატი არ შემოდის ამ ვენახში უკვე 3 წელია და სერტიფიკატის აღებასაც ვაპირებთ როგორ, ნუ უკვე თანამშრომლობთ კავკასიასთან და ასე რომ მივყვებით მაგ მიმართულებას. რა საკმაოდ შრომატევადიც არის ხო ეს ყველაფერი? თან აღსანიშნავია, რომ სიტყვის საწინააღმდეგო ბადეებიც გაქვთ თქვენ უკვე გაკეთებული და ასე იცავთ ამ არაჩვეულებრივ შემოქმედებას თქვენი ხელით მოყვანილს. კი, ეს იყო პირველი რაც, ანუ თქვათ, რომ გაჩნდა იდეა, რომ ვაზი უნდა გაგოშენებინა. შემდეგი იყო ის, რომ ანუ აი რითი შეიძლება, რომ ეს ყველაფერი დაზღვეული ვიყოთ და ანუ ვინაიდან ჩვენ ღვინის წარმოებას ვაპირებთ და არა თქვათ ყურძნის რეალიზებას, ანუ სახელმწიფო დაზღვევა ან კერძო დაზღვევები რაც არის ესენი, ანუ არა, ანუ უნიშნელოა, ხო? თქვენ თვით და თქვენით დაგეცვათ ეს ყველაფერი. 100%-იანი დაზღვევა მოკლედ სტიქიებისგან და ამით უმეტეს ძალიან გახშირებული არის აი რამოდენიმე დღის წინაც, აი საცნობი. კი ბატონო, მოკლედ ყველანაირად გაქვთ თავი დაზღვეული და ესე იგი, როგორი აქტიური სამზადისი და სამუშაო პროცესი მიმდინარეობს დილიდან მზიანეთში ჩვენთან ერთად, ამას კი ხედავთ. მოკლედ ახლა უნდა დაგემშვიდობათ, თუმცა ძალიან მალე კვლავ შემოგიერთდებით და უკვე კონკრეტულ პრაქტიკულ რჩევებს მოგცემთ. იმყოფება და თქონდა შემოგვიერთდეს ისევ სალომე, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, აბა რა ხდება მარტყოფში? რაცა გასულა. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა, მოგესალმებით, როგორც ხედავთ მარტყოფში და კერძოდ კი მზიანეთში აქტიური სამუშაოები მიმდინარეობს ჩვენს გარემოს ზრუნვას. აი ასე ვაკეთებთ და ვაწარმოებთ და რა პროცესი მიმდინარეობს გიგა ცერცვაძე გვეტყვის ამას. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ. მოკლედ ეხლა ვაზი არის აქტიური ყვავილობიდან გამოვიდა და შეგვიძლია უკვე ვაზი შემოვიდე და ვაწარმოოთ ეგრეთ წოდებული მწვანე ოპერაციები. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, წელს პირველად მოისხა ჩვენმა ვაზმა, ან წელს ველოდებით პირველ მოსავალს და ასე რომ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი წელი გაქვთ, ხო? ესე იგი ამ შრომატევადი საქმის ნაყოფი, ესე იგი ამ შემდგომას მიიღება. კი, ძალიან ისეთი მოლოდინები გაქვს რა, ყვა ინტერესებს პირველ რიგში, რა იქნება, როგორი იქნება, როგორი გემოვნება იქნება, როგორი ხარისხი იქნება პირველ რიგში, იმიტომ რომ რაღაც მიმდებარეთ არავის არ აქვს ეს ჯიშები და ესე ქისი ხიხვი მითუმეტეს არავის არ აქვს და გვაინტერესებს ექსპერიმენტია ეს რა. ყველა საინტერესებს, არა მხოლოდ თქვენ მთელი მზიანეთის მოსახლეობას და სამეზობლოსაც აინტერესებს. კლავ მაკა ძაგანია გვერდდება და მე ვარ მისი მასპინძილი. ჯიკოს მიყარხართ მონატრებულებო და საქართველოს მივესალმები კიდე ერთხელ დილამშვიდობისა. ნამდვილად და მაყურებლისთვისაც მაკა შენ ხარ ძალიან მონატრებული. ბუნებრივია ჩვენ აქედან ვერ წავალთ იმ კითხვის გარეშე, თუ რა ხდება ამ ეტაპზე შენს კარიერაში. ჩემს კარიერაში ამ ეტაპზე არის ვაზი პირველ ადგილზე. ჯერჯერობით ისეთი არაფერი არ ხდება, რაღაცნაირად ცოტა გაჩერებული პერიოდი მაქვს, სპექტაკლებიც არა მაქვს, რაღაც გადაღებები და ამიტომ მოცული ვარ ამ ყველაფრით, მაგრამ სტუდია მაქვს, სადაც ბავშვებს ვასწავლით და ვაზიარებთ თეატრს. ეხა გქონდა საერთაშორისო სპექტაკლი კლები და ვითამაშეთ და მოკლედ ბევრი გეგმები გვაქვს. პარალელურად მაინც დაკავებული ხარ და სირთულეს არ წარმოადგენს იმ თვალსაზრისით, რომ აქტიურად ხარ ჩართული ამ მიწასთან მუშაობით, ბავშვებთან მუშაობით, ასეა? თუ მაინც რაღაც გულისწყვეტა ახლა? იმიტომ რომ ხანდახან არის ხოლმე, რომ ვერ ვასწრებთ ბევრ რაღაცას, იმიტომ რომ უამრავი დრო სჭირდება ამასაც და ნუ ქალაქში წასვლას, წამოსვლასაც უამრავი დრო და ამიტომ აი ძალიან გვიჭირს ეს
დროის მენეჯმენტი, ასე ვთქვათ და ისე მაინც ახერხებთ ამ დიდი სიყვარულის გამო და ჩვენი გიორგი ესე კი დაგვყავს სკოლაში, ხო, ყოველ დღე. გიო, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. ვერ გაიღვიძა, ვერ გაიღვიძა. მოდი ახლა ბოსტანში. ხო, ახლა ბოსტანში გადმოვინოთ, რომ თქვენ გონიოთ, რომ ხოლოდ ვენახი და ვაზი აქვთ ამ არაჩვეულებრივ წვილს, ახლა გადმოვინაცვლეთ ბოსტანში და რა გვაქვს აქ დარგული და რა მოსავალზღებლობთ, ესე კი ვაზს ველოდებით შემოდგომას, თუმცა ამას მანამდე ახლა უკვე ერთ თვეში უკვე დაიწყებს მოსხმას პამიდორი, პომიდორი, წიწაკა, სუმზირა, წიწაკა. კიდე რა გვაქვს? ქინძი. მე ვიცი რა სასამთრო და ნესვიც გვაქვს ასეა. კი, ქვევითა. აი ეს მზე სუმზირებია ჩაყოლებაზე, რომელიც სხვათა შორის სანამ გაიზრდებოდნენ, აი პატარა რო არის, მიკრომწვანილად ხმარობენ თურმე და ისეთი გემრიელია. ზე სუმზირის აი ეს ჩითილი პატარა, ოღონდ აი ორფოთოლზე ან სამფოთოლზე უნდა იყოს და ისეთი გემრიელია, ისეთი გემრიელი რომ ვერ აგიხსნა. მოკლედ გიგას ვერ დაასწრებ საქმიანობას. გიგა რა საკეთებ ახლა გითხარი? სულ რაღაცას აკეთებ. ეხა პომიდორს სარებს უნდა დაურჭოთ და ავაკრათ, იმიტომ რომ სარებს იმაშვება, როცა გაიზრდება, რომ ეს არ მოჭკნეს. ო, შეიძლება რომ თქვენს ბოსტანში ერთი სარი მეც დავასვა. როგორ აბა მითხარით მასწავლეთ? გიო, შენ მიკროფონი დაგვიჭირე мама, ან შენ დაეხმარე. აი, აქ უნდა ჩავარჭო. მე დავიჭერ მიკროფონს. გეჭირება? ცოტა ძლიერად და უნდა დააწვი. აჰა, ცოტა ძლიერად, ცოტა გასწორი ოღონდ, გასწორი. სწორად უნდა თან მისე. აჰა, მე მგონი ჩემი წილი სარი და შემოკმედებაც შევიტანე. თქვენ პომიდორი სალათი გეკუთვნით ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა. პატიჟებთ რთველზე. გვეწვიეთ. დიდი სიამოვნებით, აუცილებლად, ესე იგი დაპირებულია ეს ყველაფერი, რომ მაყურებელთან ერთად დილომშვიდობისა საქართველოს ჩიკუპი ჩამოდის თქვენთან რთველში. Всё. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ დილიდან გვიმასპინძლეთ ასეთმა არაჩვეულებრივმა ოჯახმა და გვახსოვდეს ის, რომ საკუთარ გარემოზე ზრუნვა ნიშნავს საკუთარ სიცოცხლეზე ზრუნვას. ამიტომ მეგობრებო, ყოჩაღად შევუდგეთ დილიდან ამ პროცესს, ვისაც რისი საშუალება და შესაძლებლობა აქვს. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ. და დაგვემშვიდობები ჩვენს მაყურებელს.